საქართველოს ბანკი ინოვაციური პროდუქტების შექმნასა, მის განვითარებაზე მუშაობას აქტიურ რეჟიმში აგრძელებს. ამჯერად ბანკმა ბიზნეს კლიენტებისთვის განსხვავებული კონცეფციის მქონე მომსახურების კიდევ ერთი სივრცე 4B ფილიალი გახსნა, რომელიც მომხმარებლების საჭიროების შესწავლისა და ანალიზის შედეგად შეიქმნა. 4B სივრცეა, სადაც საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო პარტნიორი ბიზნესები განსაკუთრებული პირობებითა და შეთავაზებით სარგებლობენ. მათ აღნიშნულ სივრცეში დაფთებათ პერსონალური ბანკის მომსახურება, ექნება შესაძლებლობა დაჯავშნონ და ისარგებლონ სამუშაო სივრცეები და დაგეგმონ შეხვედრები. ასევე დაესწრონ სხვადასხვა მათთვის საინტერესო ორგანიზებებს. დარგის ექსპერტებს შეხვდნენ, ჯვარი გეწეროთ, კარგად შეარჩიეთ ის დარგის ექსპერტები და მათთვის სასარგებლო ბიზნეს რჩევები და ისარგებლონ სხვადასხვა სუჟის პარტნიორი კომპანიების მიერ მათთვის შექმნილი სპეციალური შეთავაზებებით. ეს არის სივრცე, სადაც ჩვენ ვიწვევთ საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს და სადაც მათ დახვდებათ მაღალი პროფესიონალის მქონე ადამიანები, ანალიტიკოსები და უფრო სწრაფ მომსახურებას, უფრო ხარისხიან მომსახურებას მივაწვით. გარდა ამისა, აქ შეუძლიათ მათ ისარგებლო ან შესანიშნავი სივრცით, სადაც გამართავენ პარტნიორებთან შეხვედრებს. ჩვენ ასევე უზრუნველყოფთ, რომ ყავს ბევრი საკონსულტაციო კომპანია, რომელსაც შეუძლია კონსულტაცია გაუწიოს თავიანთ დარგში სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს აუდიტი, საგადასახადო თუ ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი იქნება ამ სივრცეში. არის გამოყოფილი სივრცეები, სადაც შეგვიძლია დავჯავშნოთ სოლო ბანკირთან შეხვედრა, დავჯავშნოთ, დავუშვათ ზოგადად შეხვედრა, ბიზნეს შეხვედრა, რომელიც შეიძლება არ გვინდოდეს ოფისში ჩავატაროთ და გვინდოდეს ამ სივრცეში ჩატარდეს. ყველა ტიპის გამოყოფილი სივრცეა და უშუალოდ ბარის სიტუაცია, ასევე ოფისის. და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საქმიანი შეხვედრა გინდა მოაწყო და უშუალოდ რომ ასეთ სივრცეში შეხვედრა უფრო კომპეტენტური და უფრო, რა ვიცი, ამაყი. USAID საქართველოს ბანკთან საკმაოდ მრავალი მიმართულებით პარტნიორობს, რაც ძალიან გვახარებს. გამოყოფ განსაკუთრებით ეკონომიკურ მიმართულებას. ანუ ჩვენ ერთად ვფილობთ ქართულ ბიზნესებს, დავეხმაროთ, რომ მათ გაზარდონ დოვლათი, მეტი შემოსავალი მიიღონ, მეტი ინვესტიციები მოიზიდონ, მოახდინონ ექსპორტის დივერსიფიკაცია ევროპის თუ სხვა კრიტიკული ბაზრების მიმართულებით და რაც თავარია, შექმნან მეტი სამუშაო ადგილი. ბოლო ორ წელში დაახლოებით 100-მდე ბიზნესს მივეხმარეთ ერთად, რაც საკმაოდ საინტერესო მაჩვენებელია ჩვენი გადმოსახედიდან. გვიხარია ეს მრავალფეროვანი ურთიერთობა და გვიხარია, რომ ამ საინტერესო მიმართულების და კონცეფციის ფილიალს ნი საქართველოს ბანკი თბილისში.